მწერალი ნაირა გელაშვილი გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტს აკრიტიკებს. მისი თქმით, გამჭვირვალობა მნიშვნელოვანია, თუმცა ამბობს, რომ მოქალაქეთა უზარმაზარი მასა ამ კანონით გამოცხადებულია სამშობლოს მოღალატედ. მართველი გუნდის ლიდერები კიდევ ერთხელ განმარტავენ კანონ პროექტის არსს და ამბობენ, რომ საუბარი მხოლოდ დეკლარაციის შევსებაზეა. როგორც იქნა, საჯაროთაც ითქვა, თუ რა საჭიროება, რამდენად საჭირო არის გამჭვირვალობის უზრუნველყოფა. თუ კი ვინმეს აქვს გარკვეული, ასე ვთქვათ, წუხილი იმასთან დაკავშირებით, რომ და ამ შემთხვევაში როგორცა წუხილი არის, რომ ის რომ უცხოეთიდან არის დაფინანსებული ესა თუ ის ღონისძიება, ამის წარმოჩენა ნეგატიურად შეიძლება ნეგატიური კონტექსტით იყოს დანახული, მე ამას არ დავეთანხმებოდი. ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელებულა. სწორედ აი იმ უცხოური ძალისგან, რომელსაც ჩვენ გულისხმობ და იდეაც ხო ამაში არის. რა არის ამაში დასამალი? კარგ საქმეებს რა თუნდა დამალო. ამ პროექტს ეწინააღმდეგებიან ის ძალები, რომლებიც ჩუმად ახორციელებენ პროექტებს, რომელიც ძირს უთხრის ჩვენ სახელმწიფოებრიობას. ერთადერთი შემთხვევაა და ერთადერთი საკითხია, რაზეც ოდნავ არგუმენტებთან შემხებლობა თითქოს ჰქონდა. როგორ შეიძლება უცხოური ძალის ინტერესები მაინც და მაინც წარმოვიდგინოთ ნეგატიურ კონტექსში? მაგალითად, ევროპული ფონდებიდან, ევროკავშირიდან, როდესაც შემოდის გარკვეული თანხა და ის ხმარდება კარგ საქმეს და ემთხოვა ქართულ ინტერესებს, ეს არის მხოლოდ ევროპის და ევროპული ფონდების პოზიტიური და საამაყო თუნდაც გადაჭარბების გარეშე ინტერესი საქართველოს. მაგრამ სინამდვილეში ჩვენ სამ საკითხში ოპონენტებს რუსულიო თუ ტყუშებებით რო გაიძახიან, იცით რისი ეშინიათ? რომ ისინი, ბევრი მათგანი, განსაკუთრებით დიდარი ენჯევები, ატარებენ ისეთ ინტერესებს, რომელიც მართლაც ნეგატიურია. ხარჯავენ შაფულს ისეთ ადგილებში, რისი გამხედაც არაფრით არ უნდათ და ეს ირცხვილებათ. უცხო ქვეყნის გავლენა შეიძლება იყოს კეთილშობილური. მაგალითად, თურქეთის, როცა იყო მიწისძვრა და ათასობით ადამიანი რო დაიღუპა, დიახ, ჩვენი ქვეყნიდან იყო სპეციალური დელეგაცია, მათ შორის ფინანსები გადაგზავნილი. ეგ იყო უცხო ქვეყნის ძალა. ეს შემოგდებული თემა ამ გიგაურებს და ლომჯარიებს, რომ თავისი ფულის გამჭვირვალობას თავი არიდო. ჩვენ დავდივართ საზოგადოებაში და ყველა დონეზე საზოგადოებამ უკვე გაიგო რა წერია ამ კანონში. და შედალოცულო, თუ შენ თავი მოგაქრო ხარ ხელოვნების თუ სხვა მწერალთა საზოგადოების წარმომადგენელი, კანონი არ გაქვს დაკითხული და ამორჩევოს ვერ ელაპარაკები ერთ წინადადებასაც კი ამ კანონიდან. ამიტომ შეურაცხყოფას პირველ რიგში საკუთარ თავს ნურავინ მიაყენებს, ეს თხოვნა მექნება.